შესაძლებელია ამ ქვეყანაში ერთდროულად ნაცები მთავრდებიან, ნაცები ბრუნდებიან, ნაცებს აფინანსებენ, ევროპაში შედიან და ევროპიდან გვაგდებენ. ეს ყველაფერი ერთდროულად შესაძლებელია არსებობდეს და ოცნების გამპრავებლები ამ ყველაფერს ერთდროულად ილაპარაკებენ. ერთი წინადადების წინ რო თქვა ნაცები, ნაცები სრულდებიან, შო აღარ არის. მეორე წინადადებაში ნაცები ბრუნდებიან. აი ქუდზე კაცი ნაცები არ დაბრუნდნენ და უკვე დამთავრდნენ. აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვი. ესე იგი ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ერთდროულად 2030 წელს ევროკავშირის წევრი ხდებით, ოღონდ ევროპამ გეობა მიიღեց ულტიმატუმით გამოგვაგდო. ნაცები თან აღარ არსებობენ, გაფარჩაკებული არიან და თან ხალხო ვაიმე დედა ნაცები არ მოbrunდნენ, თან ნაცებს აფინანსებდნენ. არა ერთადერთია ქართული ოცნება, რომელიც ნაცებისგან იხსნის ქართულ საზოგადოებას. კი. საჭირო მომენტში, რომელიც გჭირდება იმას იტყვი და მაშინ ის მუშაობს. როცა გჭირდება, ნაცები დამთავრდება. არჩევნებია, ეხლა ნაცები შეიძლება დაბრუნდნენ, თუ არ მიეცი ხმა ოცნებას. ეგრე მუშაობს ეს ყველაფერი.